მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. შეგახსენებთ, რომ გოგოების კლუბის სპონსორია ლიდერქარდი. ლიდერქარდი, დაიბრუნეთ 10% ქეშბექი ნებისმიერი გადახდისას. ასევე შეგახსენებთ, რომ გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი შაბათის შოუ ჯგუფი და დაელოდეთ ახალისო ვიდეოებს და საინტერესო სიახლეებს. სულ უფრო პოპულარული ხდება სხეულზე ტატუს გაკეთება. ძალიან მომწონს ტატუ. ერთი შეხედვით პატარა მარტივი ნახატია, მაგრამ რამდენი დაფიქრება სჭირდება. ფერადი იყოს თუ ერთი ფერის, წარწერა იყოს თუ ნახატი, ხელზე გავიკეთო თუ მხარზე. ძალიან რთულია გადაწყვეტილების მიღება. ახლა კი წარმოიდგინეთ, რა რთულია გადაწყვეტილების მიღება, როცა ტატუს სალონში დედა მოყვებათ. ჩაწერილი ხარ, არ არის პრობლემა, კი. გამარჯობა, მე სწორად მოვედი ციაკო, ხო? კი. ესე იგი ციაკო, აქ აკეთებთ ხო ტატუებს თუ რაღაცებს, რასაც ეძახიან, რა ვიცი. ხო, ტატუებს ეძახიან და მე. ტატუ ხო, მოხატმაროა. ესე იგი ჩემი ბიჭისთვის მინდა ტატუს გაკეთება რა. ხო, არ არის პრობლემა. ხო, ოღონდ დედიკო ხარ, რა უნდა გეკითხა და ძალიან თქო, ეს არწივები და ეს დრაკონები და ეს რაღაცა ცეცხლის ფქვევლები არ მინდა რა. იმიტომ რომ ისე რა ქვია, ძალიან მორწმუნე ბავშვია. და мама умро гайгос мисма. შეიძლება ამოშანთოს ეგრევე. ხო, გაითვალისწინეთ ძალიან გთხოვთ რა. ხო, რა ვიცი, სტატუსი ხა დავიწყი ამ სტატუს გაკეთება, იმიტომ რომ გავიგე რომ გოგოებს მოსწონსო და რა ვიცი ახლა. კი, გოგოს იმენა მაგრა ევასებად თან და დაჯერ თვითონ გოგოებს ძალიან ხშირად დადიან ხოლმე ჩემთან სტატუს გასაკეთებლად. ხო, არა? კი. ანუ აქ დადიან. აჰა. ძალიან ბევრი გოგოთან. ეხლა მეუბნები. ინტერესებს იცი? მაგ გოგოების სიახუ არა გაქვთ თვითონ აქ შვილო. სია არ მაქვს, რა თქმინდა? არა, სახლში არ შემოსაშვების სიას ვაგროებს 350-ზე მეტი მყავს უკვე და მე რა ვიცი, ახლა მაიც ნერვიულობ დედა ვარ, ხო იცი, შეიძლება პირველ ყამს ადგეს ესე და ნახოს ბავშვმა რომ ტრაქსი ატატუნა, რა გავაკეთო მე. აა, კარგი, ხალოტანო, რა ძალიან ბევრი ხალხი მელოდება კლიენტურას სახლში მისაღებში და სადაა თქვენი შვილი მოვიდეს და დავიწყოთ. აა, გარიქმელოდება. დათუნა, დედიკო მოდიაბა. აი, ეს არის ჩემი. გამარჯობა. გამარჯობა. რას ვიხატავთ, რა გვიდა? იცით რა მინდა? რას ვიხატავ რა, რა მინდა, რა გინდა? დედა, იცი რა მინდა? აი, არწივიან გელი, აი რაღაცა ძლიერი სიმბოლოები მინდა რა. აი, შეუპოვნები რო. ოკეი. არა, არა, ერთი წუთით გენაცვალე, რა არწივი, რა ის გელი, რა შეუპოვარი, შულო, რას ლაპარაკობ? ერთი წუთით რა. ისა, სიაკო დედა, შულო, რითიკეთდება ეს სტატუ რა არის, რანიერად კეთდება? ანუ ჯერ პირველ რიგში ხალოტანი ნახატი ერჩევა ხოლმე და მეორე უკვე ტატუ სპეციალური ნემსით. რაო? რა ნემსიო? რა ნემსი რა? რატო არ მითხარ რომ ნემსი კეთდებოდა? აბა ეხლა ადეკი მეტი საქმე არ მაქვს, ეხლა რომ ჩემი გაჩენილი შვილი ვიღაცა გათახსირებულმა გოგომ გაუკეთოს ნემსი. ეგღა მაკლია. წამოხვალ სახში და დაგახატავ რაც გინდა. ფოთლები გინდა, ფოთლებს დაგახატავ. რაც გინდა შვილო. უ დედა ხო დამპირდი რომ დაგახატავო და ხო შენ პირდი. რა რთული ეს გარდატეხა. აუ ხალბატონო, მართლა არა, საშიში და მოდი დავიწყოთ. კაი, რა ნახატი გვინდა? თქვენ რას მირჩევთ? აუ რავი, მე გირჩევ ეპელა დავიხატოთ, იმიტომ რომ გოგოს მაგრაევასება და თან კიდე თავისუფლების სიმბოლოა, ხო? არა, არა, ერთი წუთით რა გეხვეწები რა. რა პეპელა? პეპელა ძალიან ბუზურია. აუ, ხალბატონო, მაშინ თქვენ რა გვითხრათ რა ტატუ გავუკეთო? ერთი წუთით თქვენ ეხლა ტატუ გაქვთ? დიახ. მე რასა გავხარ შულო, ქას მაინცდაბდი, აბა გიხდება? შეხედე, უხდება? ძალიან დავიხატოთ. აა, მაშინ იცით რა დავიხატოთ? რა. Only God can judge me. აა, ოკეი. ანუ ერთი წუთი რაო ჯაჯმი ორის ჯაჯმი რაო რას ნიშნავს? ანუ დედა, მხოლოდ ღმერთს შეუძლია ჩემი განსჯა. აა, ხო, ერთი წუთით. მაშინ ეგ ჯაჯმი თუ იქნება ღმერთსო, ჩემ მაშინ დედა დაამატეთ. ანუ ღმერთს დედასო ჯაჯმი, აი ესეთი რაღაც რო გავაკეთოთ. დედა, ეგრე არ მინდა რა. ზედმეტები ეხლა. აუ, დიდხანს გელოდოთ უკაც რა ვარ. ანუ ჯაჯმის მიუწერეთ დედა შვილო. ხო და როგორ რას ნიშნავს ეგ ეხა რა? ანუ მართლა მაინტერესებს, ძალიან დიდი ხანი უნდა გელოდოთ კიდე, იმიტომ რომ მელოდები არ მეთქი, ხო გითხარით არა? მაშინ იცი რა ვქნათ? ქეთი მიყარხარ დამაწერე და გული. ოკეი. კარგი, შვილო, რა ერთი წუთით გენაცვალე, გეხვეწებით რა, რა ქეთი შვილო, რა ქეთი? ქეთი გიყვარს ეგრე, მაგრამ სულ ქეთი კი არ გეყვარება. მე სულ მეყვარება ქეთი დედა. მეყვარება, რა გაჩერდი ერთი რა. ის რომ გავაკეთოთ, რა ქვია, ჩარჩო რო დაუხატოთ ესეთი. გვერდზე მიყარხარ და მე გული. რა ხე რა ქეთი? არ მინდა ეგრე დედა რა. არა და დააწერ შვილო, რა სახელი ზგინა, მე ჩააწერ. არ მინდა. და საერთოდ რო არ დაიხატო ტატუ?
არა, უნდა დავიხატო. რატო, რატკინ? აი, რას გაძლევს ეს ტატუ გამაგებინე? ყველას აქვს დედა ტატუ. პაპასაც კი ჰქონდა. აი, მე იმ პაპაში შვილო, მე ცოტა საზრიანი ტატუ მაიც ჰქონდა და ახსნიდი იმ ტატუს. ნეზაბუდო მაცრადნუიუ ეწერა კაც. და შე რაღაც სისულელებს იწე. კარგი რა მართლა რა. ძალიან დავიღალე. მართლა ბოლჯერ ვიძახი. ანუ რას ვიხატავთ? რა გვინია რომ გავიკეთოთ? მელოდება ხალხი კლიენტურა. კარგით. მგელი რომ დავიხატო? არა, მგელს ვერ დაგახატა. რატო? იმიტომ რომ მე მგელიო გაბრაზეს და ლოგიკინოს მელოდა, ფუაფუელბილო დეთნება მე დედიტოლე დაბლაშდება. მართალია ეს ბავში, რა მართალი ხართ რა, რა მგელი შვილო, რა კარგი რა. მაშინ ფანჯი რომ დავიხატო? ხუთი წერტილი. ფანჯი რა არის ეს? რა ხუთი წერტილი? რატო იხატა ხუთი წერტილს? დედა, ანუ ოთხ კედელშუა ვარ გამომწყდეული, სახლი და რო არ მიშვებ და 9 საათი რო ხდება მაძინებ. ფაიმი, რომელი საათია ეხლა? ფაიმი, რომელი საათია ეხლა? რა ვიცი, ხოსაკლია 5. ფაიმი, დამაგვიანდა 15 წუთში უნდა გეძინოს ეხლა. ადიქი, წავედით. რა ქონები უნდა ქონდეს დაბანილი ეხლა, წავედით. გეხვეწემთ რა, მერე მივა, ტატუ იქნება მერე. ბოდიში რაციაკო, გეხვეწემ წადი წინი არე. ტატუ მომიდო მამანას, ტატუ. აი შემდეგი შემოვიჩით რა. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი